Შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში რამოდენიმე საათის უკან შემოვიდა შეტყობინება აჭარის შავიზღვისპირეთში ამინდის გართულებასთან დაკავშირებით. ჩვეულებრივ სამებრ მობილიზებული არიან წყალზე სამაშველო სამსახური, აღმართული არის აჭარაში წითელი არმები, რომელიც მაუწყებელია იმისა, რომ დამსვენებელმა თავი შეიკავოს ზღვაში შესვლისაგან. მოძრავი ჯგუფები აფრთხილებენ რამოდენიმე ენაზე დამსვენებელს, რომ არ შევიდნენ ამ ეტაპისათვის ზღვაში.